ენაზე უტყუარი საბუთი არ არსებობს. ენა აუცილებლად ასახავს იმ ენაზე მოლაპარაკე ხალხის ისტორიას. რჩება ეს ნაკვალევი ნებისმიერ ენაში. ასე ამ შემთხვევაშიც. მაგალითად, თუ ჩვენ დაუშვებთ, რომ აფხაზეთის სამეფოს მოსახლეობა იყო აფხაზური, მაშინ ამას აუცილებლად უნდა გამოეწვია აფხაზური ენის გადაქცევა სამწიგნობრო ენად, რაც არ მომხდარა. შეიძლება ხალხს არ ქონდეს თავისი დამწერლობა, თავისი სამწიგნობრო ენა და სხვისი ენა გამოიყენოს. მაგრამ უფრო ხშირია შემთხვევები, როდესაც ერი ქმნის თავის სახელმწიფოს, ის ქმნის თავის ახალ სამწიგნობრო ენასაც ამასთანავე. იმიტომ ეს აუცილებელი მოთხოვნილება დამწერლობის გარეშე სახელმწიფოს მართვა პრაქტიკულად შეუძლებელია. ასე იყო წარსულშიც, ასეა დღესაც. რატომ არ შექმნეს აფხაზებმა თავიანთი დამწერლობა, თუ მართლაც მათი იყო ეს სახელმწიფო? ან რატომ არ დარჩა აფხაზურ ენაში კვალი იმისა, რომ მათ ჰქონდათ სახელმწიფოს მართვის გამოცდილება? ქართულ ენაზე მოიხსენებათ ჩვენს ძველ წყაროებში ჩანს ეს უამრავი სამოხელეო ტერმინი იქმნებოდა იმის მიხედვით, თუ მეფის კარზე რა თანამდებობები შემოიღებოდა. აფხაზურში მსგავსი რამ არ არსებობს. აფხაზურ ენაში არ არის არანაირი ისეთი ძველი ტერმინი, ნამდვილი აფხაზური ტერმინი, რომელიც სახელმწიფოს მართვის გამოცდილებაზე მიანიშნებდა. თუ იქ აფხაზი ცხოვრობდა, მაშინ იქ იხმოვანი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ყოფილიყო. ხო, მე უკვე აფხაზური ენის მონაცემები ვიცი და კანონზომიერებები რა შეიძლება იყოს ამ ენაში და რა შეიძლება არ ითქვას. რა ფორმა შეიძლება არ ქონდეს აფხაზურ სიტყვას. ეს კანონზომიერებები ჩემთვის ცნობილია. შესაბამისად, 4 ხმოვანი ქართულში რომ გვაქვს ე, ი, ო და უ, მე-18 საუკუნის დაახლოებით შუა წლებამდე აფხაზურში არ არსებობდა. საინტერესო. და მე-6 საუკუნის საიდან იქნებოდა მოხირისში 2 ი ხმოვანი. ან ო ხმოვანი. ეს ერთი ხმოვანი, რაც იქ წერია პროკოფისთან ვერ იქნება. ესე იგი, ეს ფონეტიკური მხარე მიგარნახებს ამას, რომ აფხაზური ენა ამ სახელთან კავშირში არ არის. ქართული მეფური სიტყვა და სადღეგრძელოს ხაპრული ფერხულში ჩაბმული გულით გულში ჩაკრული საქმე ჩვენი ქართული სილამაზე ქართული ძარცული ქართული სული სულ შემართული ზოლა და სიცოცხლე